მე ვარ ზვია დიშავაძე 23 წლის ქალაქი რუსთავი. X ფაქტორში მოვედი ვოკალის პედაგოგთან ერთად და ძმაკაცებთან ერთად. 1 2 3 4. თავიდან არ გამორჩეოდა არაფრით. იყო ძალიან თანდაბალი. თუ რამე ვოკალური განათლება მიიღე, ყველაფერი არის დამსახურებული კალბატონი ირმასთან. ძალიან გამორჩეული ტემბრი აქვს. თანდაბალია და არ აღნიშნავს. ანუ არც იცის მგონი. სოლიდური, აბსოლუტური სმენა და სცენაზე იხსნება სულ სხვა პიროვნება. მე ვფიქრობ, არის რაღაც ჩემში X ფაქტორი. სული რომ ეს პროექტი არის შენთვის? დიახ. მაშინ ჩვენ შენსკენ ვართ, თავარია კარგად შეასრულო და გისმენთ მთელი ყურადღებით. Sagamo mi toala Se shimpoare ka utsuala otsnebedma Sulertia twins tutela memgere ba ga ke chetu se dite nu da gena ne pa chetu skavi me ba mena treba shenikma armen dara ოპა. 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 დაი. რატო ხარ შემდეგ ფულში გადახვიდე? შეგვისრულე რამე ისეთი, რომ მიუხვდეთ, რომ შენი მონაცემები რამეში წერია. აკაპელა ნუ. ეს ლაბარაკა. აკაპელა, ხო, აკაპელა. კი ბატონო. I have often told the stories about the way. საკმარისია. ვერ მიუღდი. როგორ? როგორ? სვიათ, ეს სიმღერა შენი დაწერილია? არა. აბა ვისია? პედაგოგი მყავდა ვოკალის, რომელსაც დააკეთა ეს სიმღერა და ამას უმღეროდი მე ბავშვობაში, იმის მერე აღარც მიმღერია. იმას ღეროდა ბავშვობაში. და თუ ვთქვათ გადახვიდოდი შემდეგ ტურში, რას იზავდი? ვთქვათ ბავშვობიდან ამას მღერი და ვერ მღერი და რასაც არ მღერი, როგორც იმღერებდი. ძალიან გთხოვ, შენი ვოკალის პედაგოგს უთხარი, ნუ გაიმედებს. არანაირი მონაცემი არ გაქვს იმისთვის, რომ სცენაზე იდგე. ამიტომ მე ვამბობ არას. კარგით, რა გაიწვი. ხალხი მოეწონა. სვიათ, მეც გეუბნები არას. მეც გეუბნები არას, სვიათ. კარგად ზანდებოდეთ. მოიცადე, მეც მინდა გითხრათ, რაღაც მე ვფიქრობ, რომ შენ შარვალი გიჭერს. გეგ უკვე არ ჯდება თემაში. კარგი, მე არას გეუბნები. ზანდებოდით კარგად. კარგად, კარგი. გიორგი გაბუნიას შეფასებამ ზვიად ჩავაძე განარისხა. საშუალება დედას გეკიცები ეროვნული აქვს შესვენება თუ რა დედის მოწერი მაგას დავაფინძალე მაგ ახლოს. მე პროსტა განასულ მიკროფონი მიკავე რა სიყიან ვერივა. ჩემი დადაეცი თუ ეს იწერს დადაეცი ეს თუ ჩამოვიდეს მე12-ში. ბუნდან ცოცხალი გამოიჩო. გაბუნიას მე12 მიკროში ელოდებიან. გარჩევაზე. 1 2 3 X-Factor-ია.